Ეხლა თქვენ ხედავთ ეთერში კადრებს, რომლებიც რუსთავიურს ექსკლუზიურად მივაწოდეს. Ამ კადრებზე ასახულია ღამის პირველ საათზე მდინარე ვერეს ხეობაში განვითარებული მოვლენები. Თქვენ ხედავთ რამდენად არის ადიდებული ეს მდინარე. Და ხედავთ უკვე დატბორილ სახლებსაც, ეს სავარაუდოდ ის ტერიტორიაა, სადაც მდინარე ვერეს ხეობა ეგრეთ წოდებულ ახალ გზას მიუყვება. Კი, და თქვენ ხედავთ საცხოვრებელი სახლების სახურავებს, სახლები ფაქტობრივად მთლიანად არის დაფარული წყლით. ეს არის ის ხეობა, რომელიც მოქცეულია ახალ გზასა და თამარაშვილის ქუჩასა და ჭავჭავაძის გამზირ შორის. სავარაუდოდ აი ეს ის ტერიტორიაა და კამერით არის გადაღებული კადრები. რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი კადრები, ღამის პირველ საათზეა გადაღებული, როდესაც მდინარე მაქსიმალურად ადიდდა. როგორც ხედავთ, იმდენად ადიდდა მდინარე, რომ სახლები დაფარა თითქმის მთლიანად და ჩვენ ინფორმაციით რამდენიმე სახლი წაიღო კიდევაც. Ali, ერთ-ერთი სახლის სახურავს ფარავს და თუ არ ვწდები, კიდევაც წაიღო კიდევაც წყალმა ეს სახლი კი თითქმის მთლიანად გაანადგურა და იქვე გვერდზე კიდევ ერთი სახლი კადრის კუთხეში თითქოს და წაქცეულია და ალბათ წყალმა ისიც მთლიანად დააზიანა. Სულ რამდენიმე წუთის წინ, როგორც თქვენ მოისმინეთ, ამ წყალდიდობის შედეგად დაღუპული კიდევ ორი ადამიანი აღმოაჩინეს მაშველებმა სვანაძის ქუჩაში ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში და ამით გარდაცვლილთა რიცხვი გაიზარდა. კიდევ რამდენიმე წუთის წინ თქვენ მოისმინეთ შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება, რომელიც გარდაცვლილთა თემაზე საუბრობდა საგანგებო შტაბის ხდომაზე. ვახტანგ გომელაურმა იქ თქვა, რომ ორი გარდაცვლილის შესახებ აქვს ინფორმაცია, თუმცა მანამდე ჩვენს ეთერში მხოლოდ ერთ გარდაცვლილზე საუბრობდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ გარდაცვლილთა რიცხვი უკვე 4-მდე არის გაზრდილი. ორი ქალი, როგორც უკვე გითხარით, მაშველებმა სვანაძის ქუჩაზე ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში აღმოაჩინეს. ერთი ადამიანი დაიღუპა ბეთანიის გზაზე მეწყერში. მეოთხის გარდაცვალების მიზეზები ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია. მე შეგახსენებ, თქვენ კადრში ხედავთ კადრებს, რომლებიც რუსთავიურს ექსკლუზიურად მოაწოდეს. ეს არის მდინარე ვერე ღამის პირველ საათზე. თქვენ ხედავდით, რამდენად ადიდებული იყო მდინარე და როგორ წაიღო მან სახლები, რომლებიც ხეობაში ახალი გზის გასწვრივ იყო განლაგებული.